მეპირადად ფიქრობ უამრავ უმუშევარ გადაგდებულ მოწყობულ ადამიანზე, მეპირადად ფიქრობ იმ ხალხზე, რომელმაც საქართველო დატოვა, მეპირადად ფიქრობ იმ 1000 სოფელზე, რომელიც დაცარიელ და მე მაწუხებს ის ირანელებისა და არაბების შემოსევა, რომელიც თავისუფალ ადგილებს იკავებენ, მე მაწუხებს გაყიდული მიწები, მე მაწუხებს საინგილოში ქართველთა გადაშენების პროცესი, მე მაწუხებს შიშხიტური და ბერთუბანი გარეთში, რომელიც აჩუქეს აზერბაიჯანს, მე მაწუხებს ტაუკლარჯეთში ოშკი ბანა. მადლობა ბატონო შალვა, ჩვენ ამოიწურა ჩვენი დრო. მეჩეთებია გახსნილი. მე მაწუხებს იგივე ტაუკლარჯეთში ის, რომ რამდენიმე მილიონ ქართველს კარგავ და არავინე უბნება, რომ ისინი ქართველები იგივე ლაზებს. მე მაწუხებს ის, რომ აფხაზეთში და გარში ქართველი ბავშვები აფხაზ მკვლელებს ხვდებიან ცეკვითა და თამაშით. მოდი ამ თემებზე ვიფიქროთ, სექს უმრავლესობა მას და სექს უმცირესობა მას და მე სხვა საკითხები, სხვა ეტაპის დასარეგულირებელი პრობლემაა.